ჯერვინ ყოფებითა კარაჩოვლებრივ გარემოში ეს გახლავთ რუხის ციხე, სადაც დამწერ საზოგადოება შევთავაზეთ პროექტი რუხი კულტურის ცენტრი. ამ პროექტის ფარგლებში აქ მოეწყო არაჩოვლებრივი გამოფენა, მოეწყო ასევე მუსიკალური პროგრამა, რომლის ფარგლებში ადგილობრივი ფოლკლორული ანსამბლი ოდოია და კომპოზიტორ მიხეილ მდინარაძეს ბენდი ბარაკა წარსდგა მსმენელის წინაშე. ეს არის მხოლოდ ნაწილი იმისა, რასაც ჩვენ ვახორციელებთ მთელ წლის მანძილზე და სამომავლოდ მე ვფიქრობ ეს პროექტი უფრო მასშტაბური გახდება. Oh,